ამ ოჯახში ცხოვრობს 2-3-წლოვანი ბავშვი და ბენზინე ქალბატონი, რომელიც რამოდენიმე კვირაში უკვე ბავშვი გაჩნდება. რა შეიძლება დაერქვა სამ ყველაფერს უკვე სიტყვებითაც უბრალოდ ასახსნელია. მოდით რამეს ვიტყვი, რომ არც ჩვენთაგანი ჩვენი ოჯახი არ ვაპირებთ ჩვენი რაღაც სამოქალაქო წინააღმდეგობის და ჩვენი მოქალაქრობის პოზიციის დაფიქსირებისგან, ასე ვთქვათ, უარის თქმას. გუშინ საღამოს ჩვენ ვიყავით პოლიციაში, სადაც დავწერეთ დიტო სამხარაძის წინააღმდეგ, დიტო სამხარაძის მიმართ, რომ აღიზარდა სისხლის სამართლის საქმე დევნის შეურაცხყოფის მუქარასთან მიმართებაში და დღეს მივიღეთ პასუხი, რომ გაჩნდა ახალი წარწერები. პიწმინდა ხორციელდება ჩვენს მიმართ. პიროვნული ტერორი ქვია ამას, მეტი არაფერი. ფაქტია, რომ დიტო სამხარაძემ დაანონსა, რომ ეს ტერორი გაგრძელდებოდა და ყველას პასუხს გვაგებინებდა ისინი, ვინც რუსულ კანონს ეწინააღმდეგებოდა და სიაში ვიყავით კიდეც. აქედან გამომდინარე, მე მინდა სასახარ განმაცხოდა ერთადერთი. ნუ ერთადერთი ვისი გამოსავალიც არის ფიზიკურად უნდა გაგვანათლოთ. სხვანაირად ვერ დაგვაშინებთ, არ გავჩერდებით.